მოგილოცავთ შობის მოსვლას, ახალი წლის მოსვლას და როგორც მაცხოვარი იყო თამდაბალი და თამდაბლობიდან გვიჩვენეს თავის თამდაბლობა, აი ესეთები თამდაბალი და უბრალოები ყოფილიყავი და ჩვენს გულებში გაგვემზადებინოს ქრისტესთვის ის თამდაბლობის და უბრალოების ბაგა, რომელ ბაგაში შემდეგ იშვება იესო. მაცხოვარი ჩვენი და თითოეულ თქვენთაგანის გულებში, თითოეულ თქვენთაგანის ოჯახებში ეს ახლობლებთან და სუპალასთან ყოშობილი იყოს მაცხოვარი ჩვენი იესო ქრისტე. 2023-2024 წლის პირველი სემესტრი დასასრულს მივახლოვდა, ფაქტობრივად დასრულდა. გიმნაზიამ ძალიან ბევრ წარმატებას მიაღწია ამ სემესტრის განმავლობაში. ეს იყო რასადროდის თამაში, რომელიც თვით გიორგი მოსეძემ ჩაატარა ხარაგაულში და ხარაგაულში მოიხსენებათ 25 საჯარო და ერთი საკერძო სკოლა, ანუ ამ 26 სკოლას შორის გამარჯვებული იყო მხოლოდ ჩვენი გიმნაზია და მინდა რომ მადლობა გადავხადო პროექტის ავტორს და ჩვენს ბავშვებს და პედაგოგებს ამისათვის. ამავე დროს მოგეხსენებათ, რომ იმართება ხოლმე სასკოლო ოლიმპიადები საგნებში და საკმაოდ მაღალი შედეგები აქვს ჩვენ ბავშვებს უცხენაში, გეოგრაფიაში და საერთოდ ჯამში გიმნაზიამ ამ და სხვა წარმატებებით შეიძლება ითქვას, რომ ძალიან კარგად დაასრულა 2023-2024 წლის სასწავლო წლის პირველი სემესტრი. და ტრადიციულად ჩვენს გიმნაზიაში, როდესაც მთავრდება პირველი სემესტრი და ახალი წლის შემობრძანება, არის რა თქმა უნდა აბსოლუტურად მთელი გიმნაზია, პირველი კლასიდან დაწყელი მე-12 კლასის ჩათვლით, ემზადება ბავშვი, პედაგოგი, დამრიგებელი, მშობელი, ერთობლივად ჩართული არის ამ პროცესში და ძალიან დიდი დღესასწაული გვაქვს ხოლმე და დღესეც მადლობა აღმერთს ყველაფერმა ძალიან კარგად ჩაიარა. მინდა შემთხვევით ვისარგებლოთ და მადლობა გადავხადოთ ჩვენს პედაგოგებს, პედაგოგურ კოლექტივს, ჩვენ მშობლებს, უსაყვარლეს და უნიჭიერეს ბავშვებს, რომელმაც ძალიან დიდი შრომის შედეგად ძალიან კარგი შედეგები დასდეს და ამავე დროს მინდა შემთხვევით ვისარგებლოთ და მიულოცნოთ თემს ხარაგაულს, ჩვენს ახალგაზრდებს, ნებისმიერ ადამიანს დიდი სიყვარულით და პატივისცემით მთელ საქართველოს 2024 წლის შემობრძანება და ღმერთმა ისურვო ინებოს თითოეულ ჩვენგანში სულიერმა სიმშვიდემ და სიყვარულმა დაესატყაროს.